თავი 31. წავიდა მოსე და ელაპარაკა ეს სიტყვები მთელს ისრაელს. უთხრა მათ: 120 წლისა ვარ ახლა, აღარ შემიძლია გამოსვლა და შესვლა. უფალმა მითხრა: ვერ გადახვალ ამ იორდანეს. თავად უფალი შენი ღმერთი გადაგიძღვება. ის გაწყვეტს ამ ხალხებს შენს წინაშე და დაემკვიდრებ მათ ქვეყანას. იესო გადაგიძღვება, როგორც თქვა უფალმა. ისევე მოექცევა მათ უფალი, როგორც მოექცა სიხონსა და ყოფს, ამორეველ მეფებს და მათ ქვეყანას, სადაც გაწყვიტა ისინი. ხელში ჩაგიგდებს მათ უფალი და მოექცევი მათ იმ ცნების თანახმად, როგორც გამოცხადებული მაქვს თქვენთვის. გამაგდით და გამტკიცდით. ნუ შეგეშინდება და ნუ შეუდრგებით მათ, რადგან თავად უფალი შენი ღმერთი მოდის შენთან ერთად, არ მოგშორდება და არ მიგატოვებს. დაიბარა მოსემ იესო და უთხრა მთელი ისრაელის თვალწინ. გამაგდი და გამტკიცდი, რადგან შენ უნდა წაყვე ამ ერთ იმ ქვეყანაში, რომლის მიცემაც ფიცით აღუთქვა უფალმა მის მამაპაპას. შენ უნდა დაუნაწილო მათ სამკვიდროები. თავად უფალი ვლის შენს წინ, ის იქნება შენთან, არ მოგშორდება და არ მიგატოვებს. ნუ შეგეშინდება და ნუ დაფრთხები. დაწერა მოსემ ეს რჯული და მისცა იგი ლევიან მღვდლებს საუფლო აღთქმის კიდობნის მტვირთველად და ისრაელის მთელს უხუცესობას. ასე უბრძანა მათ მოსემ. მე-7 წლის ბოლოს, პატიების დანიშნულ წელს, კარვობის დღესასწაულზე, როცა გამოცხადდება მთელი ისრაელი უფლის შენი ღმერთის წინაშე, იმ ადგილზე, რომელსაც აირჩევს იგი, წაიკითხე ეს რჯული მთელი ისრაელის გასაგონად. შეკრიბე ხალხი, კაცები, ქალები და ბავშვები, დგმურები, რომლებიც შენს კარზე ცხოვრობენ, რომ გაიგონონ, რომ ისწავლონ და ეშინოდეთ უფლის შენი ღმერთისა, დაიცვან და შეასრულონ ამ რჯულის ყოველი სიტყვა. მათმა შვილებმაც, რომლებმაც არიციან, გაიგონ და ისწავლონ, რომ ეშინოდეთ უფლის თქვენი ღმერთისა, მთელი სიცოცხლე ვიდრე არსებობთ ამ მიწაზე, რომლის დასამკვიდრებლადაც გადადიხართ იორდანეს. უთხრა უფალმა მოსეს: აჰა, მიიწურა სიკვდილად შენი დღეები. დაუძახე იესოს, დადექით სადღესასწაულო კარავთან და მე დავმოწყვრავ მას. წავიდნენ მოსე და იესო და დადგნენ სადღესასწაულო კარავთან. გამოჩნდა უფალი კარავში, ღრუბლის სვეტში და აისვეტა ღრუბლის სვეტი კარვის შესასვლელთან. უთხრა უფალმა მოსეს: აჰა, მიიძინებ შენს მამაპაპასთან. ეს ხალხი კი ადგება და აეკიდება უცხო ღმერთებს იმ ქვეყანაში, რომელშიც შედის. დამივიწყებს და დაარღვევს აღთქმას, რომელიც დაუდევი მას. აღიგზნება ჩემი რისხვა მასზე იმ დღეს, მივატოვებ მათ და დაუმალავ ჩემს სახეს. ჩასანთქმელი გახდებიან და ბევრი უბედურება და გაჭირვება შეემთხვევათ. იტყვის იმ დღეს: ხომ იმიტომ შემემთხვა ეს უბედურებები, რომ ღმერთი არ არის ჩვენში. სახეს დაუმალავ იმ დღეს მის მიერ ჩადენილი ყველა უკეთურების გამო, რადგან უცხო ღმერთებს აეკიდა. ახლა ჩაიწერეთ ეს სიმღერა და ასწავლე ისრაელიანებს. ჩაუდევი ბაგეებში, რომ მემოწმებოდეს ეს სიმღერა ისრაელიანებთან. როცა მივიყვან მათი მამაპაპის აღთქმულ მიწაზე, სადაც ღვარადი, ზეთი და თაფლი, ჭამით გაწყებიან და გასუქთებიან, მაშინ უცხო ღმერთებისკენ მიბრუნდებიან და მათ დაუწყებენ სამსახურს. დამგმობენ მე და დაარღვევენ ჩემს აღთქმას. მაგრამ როცა შემთხვევათ ბევრი უბედურება და გაჭირვება, მოწმე იქნება ეს სიმღერა მათთვის, რადგან არ წაიშლება იგი მათი შთამომავლობის ბაგიდან, რადგან ვიცი რა ზრახვები აქვთ დღეს, ვიდრე აღთქმულ ქვეყანაში შევიყვანდე. ჩაწერა მოსემ ეს სიმღერა იმ დღეს და შეასწავლა ისრაელიანებს. უბრძანა იესო ნავესძეს და უთხრა: გამაგრდი და გამტკიცდი, რადგან შენ შეიყვან ისრაელიანებს ქვეყანაში, რომელიც აღუთქვი მათ. მე ვიქნები შენთან. როცა ბოლომდე დაასრულა მოსემ ამ რჯულის სიტყვების ჩაწერა წიგნში, ასე უბრძანა მოსემ ლევიანებს უფლის აღთქმის კიდობნის მტვირთველად. აიღეთ ეს რჯულის წიგნი და გვერდით დაუდევით უფლის, შენი ღმერთის აღთქმის კიდობანს და იყოს იქ შენს მოწმედ. რადგან მე ვიცი შენი სიჯიუტე და შეუპოვრობა. აჰა, რაც ცოცხალი ვარ, უჯიუტდებით უფალს და რაღა იქნება ჩემი სიკვდილის შემდეგ. შემიკრიბეთ თქვენი შტოების უხუცესები და რჯულის კაცები და მათ გასაგონად გამოვაცხადებ ამ სიტყვებს, მოწმეთ მოვიყვან მათთვის ცასა და მიწას. რადგან ვიცი, რომ გაერყვნებით ჩემი სიკვდილის შემდეგ და გადაუხვევთ იმ გზიდან, რომელიც მე დაგიწესეთ. შეგემთხოვათ უბედურება ბოლო ხანებში, რადგან ბოროტებას ჩაიდენთ უფლის თვალში, გააბრაზებთ მას თქვენი ნამოქმედარით. წარმოთქვა მოსემ ისრაელის მთელი საკრებულოს გასაგონად ამ სიმღერის სიტყვები თავიდან ბოლომდე.